ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ. სადღესასწაულოდ ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. ეს იყო ჩემი საბადებელი, მე ნაკუთი მეტი არ გამაჩნია, მარტო მაქვს ეზოში და მაქვს მეორე ადგილი ეს. ხერთვისში მცხოვრებმა ალექსანდრე ციხელაშვილმა დედისგან მემკვიდრეობით მიღებული მიწის ნაკვეთი მას შემდეგ დაკარგა, რაც აქ ფარავნის ჰესი აშენდა. ბაღი, რომელსაც ათეული წლების განმავლობაში ამუშავებდა, ჯერ ეკონომიკის სამინისტროს, შემდეგ კი ჯორჯიან ურბან ენერჯის საკუთრება ისე გახდა, რომ ამის შესახებ ციხელაშვილმა არაფერი იცოდა. 2012 წლის იანვრის თვეში მიმართე საჯაროებს, რომ დამემტკიცებინა და დამრეგისტრირებინა ჩემი კუთვნილი ნაკვეთი. და ამოსთან რომ ეს ყოფილა გადაფარვა უყიდია სხვას, ანუ გაუყიდია მთავრობას, ეკონომიკის სამინისტროს გაუყიდია ვინმე კერძო პირზე, ვინმე შპს-ზე, ურბან ენერგიაზე და გამოსთან რომ ჩემი ადგილი მიუსაკუთრებია ჩემს გარეშე. ამის შემდეგ ციხელაშვილმა სასამართლოს სამჯერ მიმართა. პირველად სასამართლომ დაადგინა, რომ მიწის სარეგისტრაციო მოწმობის მიხედვით ციხელაშვილების საკუთრებაში არსებული ნაკვეთი ნამდვილად მათი იყო. მეორედ სასამართლოში ეკონომიკის სამინისტროს წინააღმდეგ შეტანილი სარჩელი კი უკან გამოითხოვა. ეკონომიკის სამინისტრომ მაგ ადამიანს შესთავაზა, რომ ბატონოვო ასპიდის რაიონის ტერიტორიაზეო, მაგ ფართობის მიწასო, რასაც ჩემ ფლობდიო, ნებისმიერ ადგილასო, დაადე ხელიო, ოღონდო ეს იყოს სახელმწიფო საკუთრებაო და საკუთრებაში გადმოგცემთო. მაგრამ ციხელაშვილმა ამაზე უარი განაცხადა. ხო, მეო მინდაო კომპენსაციაო. სამინისტრომ კომპენსაციის გაცემაზე უარი განაცხადა. ამიტომ ციხელაშვილმა სასამართლოს მესამედ მიმართა, თუმცა მისი სარჩელი არ დაკმაყოფილდა. ამის შემდეგ მან დახმარება ასპინძის მაჟორიტარ დეპუტატ ტარიელ ლონდარიძეს თხოვა. ლონდარიძეც კი ეკონომიკის სამინისტროში უპასუხეს, რომ აღნიშნული მიწა ჯორჯიან ურბან ენერჯის საკუთრებაშია და უწყება ამ საკითხზე მსჯელობის შესაძლებლობას მოკლებულია. დღევანდელი ხელისუფლება და კონკრეტული სამინისტრო არ იტკივებს თავს საკუთარი მოქალაქის ინტერესების დაცვისათვის და მოქალაქის თავების პირისპირ შესაბამისი კომპანიისა და სამართლებრივი პროცესების პირისპირ. ფარავნის ჰესის ტექნიკური დირექტორი დავით ჩაჩხიანი კი აქცენტს ადგილობრივი ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე აკეთებს. გამგეობას მოსთხოვდნენ თავიდან მიწებს და ის მისცემდა სიას თუ სად ვისი ადგილია, როგორ არ ამიარის. მაშინდელი გამგებელი ბესიკ ბექაური კი ირწმუნება, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა არ იყო უფლებამოსილი ჯორჯიან ურბან ენერჯისთვის რაიმე ნაკვეთი ან ნახაზები გადაეცა. ეს პიროვნება არის სრულიად მართალი. გამომდინარე იქიდან, რომ მან იმპერიოდში ვერ შეძლო ამის დარეგისტრირება და საბოლოო ჯამში სახელმწიფომ დაასწრო ამის დარეგისტრირება და შემდგომ იმას საკნარაქია გაასხვის სანაცვლო დანსხვა მიწაოვნებით ან კომპენსაცია. ციხელაშვილი ყველა საჭირო დოკუმენტს ხელახლა აგროვებს. იგი სასამართლოს მეოთხედ მიმართავს. ამბობს, რომ აქამდე ადვოკატებმა შეცდომაში შეიყვანეს, ახლა კი გამარჯვებაში დარწმუნებულია.